622 მძიმე პაციენტიდან 308 ხელოვნური სუნთქვის აპარატზეა, ბოლო 24 საათში კი 45 ადამიანი გარდაიცვალა, ასეთია ბოლო სტატისტიკა, რომლიც საკორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი. ფაქტია, ჯანდაცვის სისტემა ძალიან რთული, გამოცდის ჩაბარება უწევს სისტემას, ასევე გახშირდა შემთხვევები, როდესაც უბრალოდ ადგილის არ ქონის გამო COVID კლინიკებში პაციენტების მიღება ვერ ხდება. როგორ უმკლავდებით მიმდინარე ეტაპზე პანდემიას, რა ნაბიჯების გადადგმა შეგვიძლია და როგორია დაგროვილი საერთაშორისო გამოცდილება? ჯანდაცვის საერთაშორისო ექსპერტი ანდრია ურუშაძე გვირდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ანდრია, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა, მომიწვია. პირველ რიგში მიმდინარე ეტაპზე როგორ უმკლავდებით პანდემიას, ჯანდაცვის სისტემის მზაობაზე, ასე ვთქვათ, თქვენი შეფასება როგორია? თავად ხედავთ, რომ სიტუაცია ძალიან მძიმეა და კიდევ უფრო მძიმდება. ეს ახლა პროფესიონალი არ ჭირდება ამას, რომ დაინახოს, რომ ჩვენი ლაბორატორიები, სასწრაფო გადაუდებელი დახმარება, ჰოსპიტალური სექტორი თავისი შესაძლებლობების ზღვარზე მუშაობს. და სამწუხაროდ ახლა არანაირი საფუძველი არ აქვს თქვათ, რომ ეს ზრდა შემცირდება. უკვე გვაქვს უმართავი გადაგავრცელება ინფექციის, ანუ რაოდენობა ინფიცირებულების მოიმატებს, სამწუხაროდ მოიმატებს იმ ადამიანების რაოდენობას, ვისაც გადაუდებელი დახმარება დაჭირდება, უკვე ჰოსპიტალური მკურნალობის დაჭირდება, ასევე სამწუხაროდ გაიზრდება გარდაცვლთა რიცხვით. ამ ეტაპზე, იმასაც ადრეც ვიძახთი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ძალიან მკაფიო კრიტერიუმების შემთხვევების მართვის. ეს უნდა მოდიოდეს სამინისტროდან, რაც შეამცირებს ერთის მხრივ პანიკას და მეორის მხრივ გასაგებს გახდის ჩვენი სისტემისთვის კონკრეტულ შემთხვევაში როგორ იმოქმედოს. ბატონო ანდრია, ცხადია, ყველა რესურსი არის მილევადი და ამოწურადი, მაგრამ ეს არის მაქსიმუმი, ასე ვთქვათ, რაზეც შეგვეძლია მიგვეღწია ამ თვეების განმავლობაში, ანუ ჯანდაცვის სისტემას გულისხმობ, თუ იყო, ასე ვთქვათ, გარკვეული რესურსების გამოთავისუფლების საშუალება ან კონკრეტული გადაწყვეტილებებით რაღაც უკეთ მართვა, თუ შეგვეძლო დღეს მოკლედ ამ გახშირებული შემთხვევების, ანუ რა აკლდა ამ გადაწყვეტილებებს, თქვენ რას ხედავთ ჯანდაცვის სამინისტროსი და მთლიანად მთავრობის? მე ვფიქრობ, რომ ჩვენი სისტემისთვის და მათ შორის ჩვენი მთავრობისთვის მოულოდნელი იყო შემთხვევების ასეთი ზრდა. ჩვენ ვიძახთით გაზაფხულზეც, რომ შემთხვევების მართვას თავისი ლოგიკა აქვს, მიუხედავად იმისა, რამდენი არის ეს შემთხვევების რაოდენობა. პირველ ეტაპზე გაჩნდა არასწორი მოლოდინი, რომ ნებისმიერი პაციენტი უნდა დაწვეს საავადმყოფოში. ექიმებიც თავისთავად ძირითადად არამძიმე პაციენტების მოვლით იყვნენ. ეხაც ეს მოლოდინები აჩენს სურვილს ადამიანების ოჯახის წევრების, რომ მაქსიმალურად შეეცადონ თავიანთი ახლობელი ოჯახის წევრი საავადმყოფოში მოათავსოს. უნდა მკაფიოდ განისაზღვროს, ვისთვის არის დღეს მიზანშეწონილი ჰოსპიტალიზაცია, ვინ უნდა გადავიდეს ხელოვნურ მართვის სუნთქვაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რესურსი იყოს ეფექტიანად გამოყენებული. გარდა ამისა, პირველი ეტაპზე ჩვენ ვიძახთით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველი ჯანპირველადი ჯანდაცვის რგოლი. როდესაც პირველ ეტაპზე გაკეთდა აქცენტი ჰოსპიტალებზე და ძირითადად სამატყოფოები იყვნენ მართვები და ძირითადად შესუსტა ეს პირველადი ჯანდაცვის რგოლი. ეს არის ძალიან სამწუხარო. და კიდევ ორ ფაქტორზე მინდა გავამახვილო ყურადღება თქვენის ნებართ, რაც ადრეც ვიძახთით და ეხაც პრობლემაა. პირველი არის სამედიცინო პერსონალის მხარდაჭერა. ეს არის მასი უსაფრთხოების დაცვა, მათი ოჯახების მხარდაჭერა, მათი მორიგეობის გრაფიკის შექმნა, იმიტომ რაღაცა ეტაპზე ჩვენ საწოლები კი არ უნდა ვითვალოთ, ჩვენ უნდა ვითვალოთ რამდენი ექიმი და ექთანი არის მზად პაციენტს დახმარება გაუწიოს. ეს არის პრინციპული. და კიდევ ერთი, რაზეც მოგახსენებდით ფაქტორი, ეს არის დაფინანსება. დროური სამართლიანი დაფინანსება ამ სერვისების, რაც აუცილებელია იგივე უსაფრთხოებისათვის, აუცილებელი ეკიპირების შესაძენად, საჭირო მედიკამენტების მარაგის შესაქმნელად. ეს მდგომარეობა მარტო ჩვენთან არ არის პრობლემური, თესოფრიოში იზრდება რიცხვი. ამიტომაც ლოჯისტიკური პრობლემები, მხარდაჭერა, დაფინანსება, სამართლიან დაფინანსებას გულისხმობთ, დროური დაფინანსება. ეს არის ეს აუცილებელი პირობები, რომლებიც სამწუხაროდ პირველ ეტაპზეც იყო პრობლემური და ამ ეტაპზე განსაკუთრებით. ზოგადად ჯანდაცვის სისტემა რო ავიღოთ, ბატონ ანდრია, ანუ ეს ახალი არ არის, რომ პირველადი ჯანდაცვის რგოლი არის ერთ-ერთი ყველაზე სუსტი საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვა იგივე ექიმების რაოდენობის ნაწილში თქვა მოწოდება იყო, რომ ექიმები, რომლებიც არიან პენსიაზე, ისინი ჩაერთნენ, ვისაც სტუდენტებზე იყო და არის, რომ გადამზადება მიდის და კიდევ ერთი ნაწილი არის სადაზღვო კომპანიების ჩართო, კერძო სადაზღვო კომპანიების, აქ საუბარია ზუსტად პირველ რგოლზე, რომ მათ მართონ პროცესები, ასე ვთქვათ, ბინაზე. აი აქ როლს თუ ხედავთ სადაზღვო სექტორის, რა როლს ხედავთ თქვენ ამ სექტორში? ცხადია, რომ გაქვთ გამოცდილება მუშაობის. სადაზღვო სექტორში არის დაზღვეული მოქალაქეების 15%. თითოეულ მათგანს ემსახურება საკუთარი ოჯახის ექიმი. მე არ ვიცი აქამდე რატო არ იყო ეს გაკეთებული და რატო არ იყო ჩართული. რატო არ არის ყველა რესურსი კერძო სექტორის გამოყენებული.
ამ ეტაპზე განსხვავება და ზოგადად სისტემაში განსხვავება არ არის ეს კერძოა თუ სახელმწიფოა. როდესაც არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა, როდესაც ესეთი კრიზისია, აქ კერძო და სახელმწიფო თანამშრომლობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ილუზია იმისი, რომ კერძო სექტორის გარეშე ჩვენ ქვეყანას შეგვიძლია ამ პრობლემას გაუმკლავდეთ, ეს არის თავის მოტყუება. რაც შეეხება თვითონ სადაზღვაო კომპანიების შესაძლებლობებს, ჩემი აზრით მათ აქვთ შესაძლებლობა თავიანთი კოლ-ცენტრები, თავიანთი პაციენტები, თავიანთი ოჯახის ექიმები, ეს რესურსი იყოს გამოყენებული. აი რამდენად მზად არიან ისინი ამისთვის, რამდენად თავიდანვე მოხდა მათი ჩართვა ამ პროცესში და რამდენად არ იციან ზუსტად მათ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ. ეს პასუხი ალბათ ჯანდაცვის სამინისტრო უნდა გაგვცეს, იმიტომ რომ ძალიან გვიან დაიწყო ამაზე საუბარი ჩემი აზრით. აი უბრალოდ რო ვთქვა და შევადარო სხვა ქვეყნებს, მაგალითად იგივე ევროპის და ამერიკას, ხო? ამერიკამ და ევროპამ დიდი გამოცდილება მიიღო პირველ ეტაპზე. ეხა იქ ესეთი კრიზისი აღარ არის, ხო? იქ შემთხვევების რაოდენობა იზრდება, მაგრამ ეს ჯანდაცვის სისტემა მზად არის. ჩვენ ქონდა პირველ ეტაპზე შესაძლებლობა მათ შეცდომებზე და მათ გამოცდილებაზე გვესწავლა. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ეს დრო დავხარჯეთ იმითი, რომ რაცა ცრუ ილუზიები შევიქმნით. ეს არის არასწორი. ანუ ჩვენ მადლობა ბატონო სანდო, ძალიან საინტერესო თქვენთან საუბარი, მითუმეტეს საერთაშორისო გამოცდილებაზე ყოველთვის გვექნება ალბათ იმედია საშუალება რომ დაგითმოთ დრო მათ შორის ჩვენი პლატფორმების საშუალებით. ანდრია ურუშაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ მისი დროისთვის, ჯანდაცვის საერთაშორისო ექსპერტი.